ეს არის დღის არხი რადიო იმედზე ნინი ხუგაშვილთან ერთად. გამშვიდობისა, მოგესალმებით. რადიო იმედის ღია ეთერი განაგრძობს მუშაობას. მე გადაცემის წამყვანი ნინი ხუგაშვილი ვარ და დღეს ვისაუბრებთ წინასაარჩევნო დამახასიათებელ ძალიან გრძნობიარე თემაზე, რომელიც არის სოციოლოგიურ კვლევებთან დაკავშირებული. წინასაარჩევნო სოციოლოგიური კვლევები და ამ კვლევების მოსალოდნელი გავლენა ამომრჩეველზე. სწორედ ამაზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში, რაც უნდა მიაქციოს მოსახლეობამ ყურადღება სოციოლოგიურ კვლევებში იმისთვის, რომ ის ასე ვთქვათ მანიპულაციის მსხვერპლი არ გახდეს. ლაშა ბოკუჩავა ეისითის მონაცემთა ანალიზისა და სტატისტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი სტუმრობს დღეს გადაცემაში. სასაუბროთ მოგესალმებით ბატონო ლაშა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. განსაკუთრებით არის ხოლმე გააქტიურებული წინასაარჩევნო კვლევები. სხვადასხვა პოლიტიკური პარტია გვთავაზობს საკუთარ შედეგს, ასევე ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა მედია საშუალებაც აკეთებს ხოლმე წინასაარჩევნო კვლევებს, ისევე როგორც არჩევნების დღეს ვთქვათ ეგზიტ პოლების სახით. ამიტომ მე მინდა დღეს ვისაუბროთ სწორედ სოციოლოგიური კვლევების როლსა და გავლენაზე თავად არჩევნების დროს. აქვს ბუნებრივია ბევრი ხიბლი. მოდი რა ხიბლი აქვს? განგვიმარტეთ თავდაპირველად სოციოლოგიურ კვლევებს და ხშირად არის ხოლმე ერთგვარად ცესკოსთან აცდენილი ასევე შედეგები, ასევე პარტიები, საბოლოო შედეგები ქვეყნდება ხოლმე სხვადასხვა მიმართულებით, როგორც უკვე ვისაუბრეთ, რას უნდა მივაწეროთ ასეთი სერიოზული აცდენები. ეს არის ხოლმე ერთ-ერთი პრობლემა, როდესაც სხვადასხვა პარტია, სხვადასხვა არხი, სხვადასხვა მედია საშუალება და სხვადასხვა თქვათ პირი განსხვავებულ ამბავს ავრცელებს. კი ბატონო, პირველი დავიწყე პირველი კითხვით ხიბლზე, ასე ვთქვათ. მე ძალიან მიხარია როგორც ამ სფეროში მოღვაწე ადამიანს, რომ კვლევები ძალიან აქტიურად გამოიყენება. ყველგან და საქართველოშიც მათ შორის კვლევები არის ძალიან მძლავრი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ წინასწარ გადაწყვეტილების საჭირო ინფორმაცია წინასწარ მიიღოს მომხმარებლის, ამომრჩევლის და ასე შემდეგ სხვადასხვა სფეროებთან მიმართებაში კონკრეტულმა დაინტერესებულმა მხარემ. ეს ძალიან კარგია. თუმცა როგორც წესი, როდესაც არის ძალიან სენსიტიური საკითხები, ისეთი როგორც არის თუნდაც არჩევნები და არჩევნებთან დაკავშირებული, ასე ვთქვათ, გამოწვევები, თუნდაც მედიით გაჟღერებული ინფორმაცია, ჩვენ ვაკვირდებით თუ როგორ მიდის მედიაში პროცესები, როგორ დაპირისპირებული მხარეები, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მხარეები, თუ როგორ იყენებენ სხვადასხვა გარემოებებისათვის კვლევის შედეგებს. ეს არის მეორე მხარე. ბუნებრივია ამ კვლევებთან დაკავშირებით. ეს უკავშირდება მანიპულაციასაც? შესაძლოა, ანუ PR ტექნოლოგიებისთვის ეს შესაძლოა იყოს გარკვეულწილად მანიპულაციის საგანიც. ეხლა, როდესაც ყოველივე ამას შევხედავთ ამომრჩევლის თვალსაზრისით, ან შევხედავთ მომხმარებლის თვალსაზრისით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის გარკვეული კრიტერიუმები, რომელსაც აუცილებლად უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდესაც ჩვენ ვიღებთ ფაქტად ამა თუ იმ კვლევის შედეგს. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის გარკვეული მეთოდოლოგიური ინფორმაცია, რომელიც შესაძლოა მიწოდებული უნდა იყოს, ასე ვთქვათ, როდესაც ჟღერდება გარკვეული ინფორმაცია. ეს არის დამკვეთი, ეს არის უშუალოდ მეთოდოლოგიასთან კავშირში, რამდენი იქნა გამოკითხული, როგორი მეთოდებით იქნა გამოკითხული და როგორი არის, ვთქვათ, სიზუსტე მონაცემების, რაიმე ისეთი გარემოებები ხო არ არსებობდა, რომელიც ხელს შეუშლიდა ან შეუწყობდა რაიმე კონკრეტულ მონაცემის არასწორად ინტერპრეტაციას მონაცემებისას და ასე შემდეგ. როგორც წესი, კვალიფიციური სუბიექტები, რომლებიც კვლევას ანხორციელებენ, იქიდან გამომდინარე, რომ მათ სურთ მოღვაწეობა ამ ბაზარზე და ისინი ძირითადად არიან კერძო სუბიექტები, ასე ვთქვათ, მათ ინტერესი აქვთ, რომ მათი იმიჯი რაც შეიძლება იყოს კარგი იმიჯი ქონდეთ მათ. ბუნებრივია ეს უბიძგებთ მათ, რომ იყვნენ ობიექტურები, იყვნენ მაქსიმალურად საჯარო გახადონ მათ მიერ გამოქვეყნებული კვლევის მეთოდოლოგია და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი ასევე. თუმცა შეიძლება რომ ამგვარი კვლევა იყოს მიკერძოებული? ისეთ რა კონკრეტიკისგან ბუნებრივია, ანუ მე არ ვაპირებ რომ კონკრეტულად ვისაუბრო რომელიმე კვლევით კომპანიაზე ან კვლევის შედეგებზე. თეორიულად ბუნებრივია შესაძლებელია, თუმცა როგორც კი ხდება ყველა იმ კრიტერიუმის, ასე ვთქვათ, კრიტერიუმით შეფასება კვლევის, რომელიც არის უფრო მეთოდოლოგიური საკითხები და გავრცელება როგორც უნდა მოხდეს, ამასთან მიმართებაში შესაბამისობაში არის კონკრეტული ინფორმაციის გავრცელება, ამ შემთხვევაში უფრო უნდა ნაკლები კითხვები ჩნდება ხოლმე კვლევის შედეგებთან მიმართებაში. არის სუბიექტური და ობიექტური მიზეზები, რატომაც შეიძლება მოხდეს, ასე ვთქვათ, კვლევის შედეგების აცდენა
ან მოლოდინი კონდეს ვიღაცას სხვანაირი და აღმოჩნდეს რომ თურმე კვლევის შედეგები სხვა მონაცემს აჩვენებს. ეს სუბიექტური შეიძლება იყოს და ობიექტურიც. შეიძლება განვავრცოთ აქვე. დიახ, შეიძლება, კი ბატონო. ანუ ესე იგი ობიექტურ რეალურ მიზეზებზე ასე ვთქვათ უფრო მეტად შეგვიძლია ვისაუბროთ მეთოდოლოგიაში დაშვებულ გარკვეულ ხარვეზებზე, შეცდომები ასე ვთქვათ, რომელიც ისტორიასაც ახსოვს ასე ვთქვათ, საქართველოს ახალგაზრდა დემოკრატია აქედან გამომდინარე არჩევნების ძალიან დიდი წარსული ჩვენ არ გვაქვს, თუმცა მსოფლიო პრაქტიკაში მოიძებნება შემთხვევები, როდესაც არასწორმა მიდგომამ გამოიწვია არასწორი შედეგები და სერიოზული აცდენა ცესკოსთან, ანუ საარჩევნო კომისიებთან მიმართებაში. ეს არ იყო განპირობებული, თქვათ, კონკრეტული რაღაც მიზანმიმართული ქმედებებით, თუმცა მათ დაუშვეს მაგალითად ისეთი შეცდომა, რომ მაგალითად სიტყვაზე კონკრეტული ჟურნალმა ჩაატაროს გამოკითხვა მხოლოდ მის ხელმომწერებს შორის. ანუ ესეთი ტიპის გამოკითხვა ბუნებრივი არის ტანაცვლებული, ანუ ის არასახავს რეალობას და ესეთი იყო კონკრეტულად თქვათ ამერიკის შეერთებულ შტატებში გვახსოვს ჯერ კიდევ 26 წელს მოხდა ესეთი ძალიან ისეთი აცდენა, ასე ვთქვათ, შემთხვევის, როდესაც ასე ვთქვათ შესული არის როგორც სასწავლო შემთხვევა. კერძო ინტერესად განიხილება ეს როგორც სასწავლო შემთხვევაში. არა, ეს ამ შემთხვევაში როდესაც ობიექტურ მიზეზებზე საუბრობთ, ანუ მეთოდოლოგიურზე, ანუ ვის გამოვიკითხავთ, რამდენად სწორად გამოვიკითხეთ ეს ადამიანები. შემდეგ არის თქვათ, რამდენად გულახდილად პასუხობს კონკრეტულად თუნდაც exit polls დროს ადამიანები ან წინასწარი კვლევების დროს ადამიანები. ეს ყველა ფაქტორი განიხილება როგორც ის განუზღვრელობა, რომელიც ყველა კვლევას შეიძლება თან ახლდეს. დიახ, ანუ დასრულეთ შეიძლება. კი ბატონო, ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც ობიექტურ მიზეზებზე საუბრობთ, ეს არის, ანუ სუბიექტური ჩარევების გარეშეც ისედაც შეიძლება მოხდეს გარკვეული ცდომილებები და მთელი არსი კვლევარების და გამოწვევა კვლევარებისთვის არის, რომ პირველ რიგში ეს ობიექტური მიზეზები გამოიცნონ უფრო სწორად გარკვეული სტატისტიკური მეთოდებით, შეძლონ სწორად ინტერპრეტაცია გამოახდინონ მონაცემებს ისე, რომ არ აცდნენ რეალობას. როდესაც ჩვენ ახლა საუბრობთ exit poll-ებზე თუ წინასაარჩევნო ჩატარებულ კვლევებზე, ვთქვათ, ზოგადი რეიტინგების დადგენის მიზნით საინტერესოა, იმიტომ რომ როდესაც exit poll-ებზე მიდგება ხოლმე საუბარი, განსაკუთრებით მაშინ ხდება აქტიური და აქტუალური გადაუწყვეტელი, ასე ვთქვათ, ამომრჩევლის როლი და ფაქტორი წინასაარჩევნო რეიტინგების დროს, არ ვიცი თუ არ ფიქრობ სწორად, შეგიძლიათ რომ შემისწოროთ, ხოლო რაც შეეხება უკვე exit poll-ებს, ძალიან ხშირად ვიღებთ ხოლმე პასუხად, რომ თავი შეიკავა ამომრჩეველმა. აი, რას უკავშირდება და როგორ შეიძლება, ვთქვათ, ეს აუხსნათ? კი ბატონო, აქ არის მოდით ესე ვთქვათ, რომ თვითონ კვლევების ჩატარება საარჩევნო პროცესის თამდევი პროცესია და ის გვირგვინდება როგორც წესი exit poll-ით. ანუ იმისათვის რომ გარკვეული ტიპის კორექტირება შეიტანოს თავის კონკრეტულმა პოლიტიკოსმა, ასე ვთქვათ, თავის თუნდაც მესიჯებში, რომელიც მომხმარებელთ, ანუ ამომრჩეველთან მიაქვს, ასე ვთქვათ, ის იყენებს გარკვეული ტიპის კვლევებს, გეგმავს, შემდეგ აკორექტირებს, ასე ვთქვათ, თავის ხაზს, რომელსაც აჟღერებს და ბოლოში ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, არჩევნებზე განიმარტება და არჩევნებზე აღმოჩნდება, რამდენად დაუჭირა მას მხარი თუ არ დაუჭირა ამომრჩევლებმა. აქედან გამომდინარე ეს არის პროცესი და იცით როგორ არის, ანუ როგორც წესი გადაუწყვეტელები ან ვინც არ იცის ან ვარს ამბობს პასუხზე, საკმაოდ დიდი რაოდენობა არის უშუალოდ კვლევებში. ანუ რაც უფრო ასე ვთქვათ მოშორებული ვართ კონკრეტულად არჩევნების დღეს, როგორც წესი, ეს უფრო მაღალია ეს მაჩვენებლები, შემდეგ ცოტა კორექტირდება და უფრო ჩამოყალიბდება, რაც უფრო არჩევნების დღემდე ახლოს მივდივართ. და ეს ბუნებრივი პროცესი, ეს არ არის მარტო დამახასიათებელი ქართული რეალობისთვის, ეს მსოფლიო პრაქტიკაშიც ესია, თუმცა სამწუხაროა ის, რომ ჩვენთან ეს ნეიტრალური თუ გადაუწყვეტელი ადამიანების რაოდენობა საკმაოდ მაღალია, როგორც წესი 40% და უფრო მაღალია ხოლმე ეს ციფრი. ეს ხომ არ არის ერთგვარი მიზეზი, რის გამოც წინასაარჩევნო რეიტინგები ქვეყნდება იმისთვის, რომ გადაუწყვეტელი ამომრჩეველი მოიზიდონ, ან რამდენად შეიძლება გახდეს მანიპულაციის საგანი, მოკლედ ამაზე რომ ვისაუბროთ და ასე მე აუცილებლად მინდა გკითხოთ, როგორ უნდა წავიკითხოთ კვლევა, თქვენ თქვით ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ მქონია მაგალითები, როდესაც ერთი გამოქვეყნებული კვლევიდან რამდენიმე მიმართულებით ყველას თქვათ თავისი კერძო ინტერესიდან გამომდინარე გამოუქვეყნებია ხოლმე შედეგები, ანუ მედიის როლი რამდენად დიდია ამ დროს. კი ბატონო, ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ სწორედ
ანუ იმ გადაუწყვეტელ ადამიანებში, ვინც ან ვარს ამბობს, იქ იმალება, ასე ვთქვათ, ის ნიუანსები, რომელიც შეიძლება გახდეს მანიპულაციის საგანი, ხო? ან როდესაც, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეხლა ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, აქტივობა, ან კომპანიაში, სადაც სწორედ ჟურნალისტებისთვის და მედიის წარმომადგენლებისთვის ვატარებთ ტრენინგს, ასე ვთქვათ, ეს არის კომერციული საქმიანობა, ანუ ტრენინგს ვატარებთ, სადაც სწორედ ესე დეტალები უნდა განუმარტოთ მათ და ვასწავლოთ პირველ რიგში, როგორ ობიექტურად რასანა დაკავშირებული კვლევების ჩატარება და რაც რომლებთან შეიძლება გქონდეს საუბარი და შემდეგ გაჟღერების თვალსაზრისით როგორ უნდა გაჟღერდეს ისე რომ არც მედიის რეპუტაცია შეილახოს, ასე ვთქვათ და არც კვლევის რეპუტაცია შეილახოს. ხონია ესეთი შემთხვევები? იცით რა არის? ანუ რა მიგიყვანათ გადაწყვეტილებამდე რომ ჟურნალისტებთან ჩაატარებთ მსგავსი ტრენინგი? გადაწყვეტილება არის ესეთი, ან ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გამოცდილება მსგავსი ან მონაცემების ანალიზის და ამ შემთხვევაში ვხედავთ თუ როგორი რეალობაა მედიაში, სხვადასხვა მონაცემების ჟღერდება და ეს მონაცემები ერთმანეთისგან დაშორებულია, ხო? ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ мотивация არის ის, რომ თუნდაც როდესაც ჟურნალისტებისთვის დამაბნეველი შეიძლება იყოს ეს, როდესაც ნეიტრალურად უყურებენ, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერს, ხო, ნეიტრალური ჟურნალისტები. ჩვენ გვინდა რომ მოვახდინოთ მათი ინფორმირება თუ როგორ უნდა გაჟღერდეს ისე რომ ეს ყოველივე მონაცემი როგორ უნდა გაჟღერდეს, ან როგორ უნდა წავიკითხოთ, ან რა კითხვები უნდა დაუსვათ, ასე ვთქვათ, კონკრეტულად ინფორმაციის მიმწოდებელს, თუნდაც ტელევიზიისთვის, რომ მათ სწორად ამოიცნონ ის ნიშნები, სადაც შეიძლება იყოს მანიპულაციის, ასე ვთქვათ, წერტილები დატოვებული. ეს არის თავი არის. ეს რჩევები მოსახლეობას მივცეთ ჩვენს მსმენელს და მთავარ ამომრჩეველს, როდესაც მოისმენს კვლევას რა უნდა იკითხოს პირველ რიგში იმისთვის რომ დარწმუნდეს სანდოობაში, ვთქვათ, დარწმუნდეს ობიექტურობაში და გააკეთოს, ვთქვათ, თუნდაც სასურველი არჩევანი ამის მიხედვით. იცით რა მთავარი არის აქ თუ ვინ ატარებს პირველი, ანუ რეპუტაციას ბუნებრივია აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ანუ კვლევითი კომპანიის, შემდეგ ვინ არის დამკვეთი კონკრეტულად ამ კვლევის, ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის. შემდეგ უკვე მოდის რამდენად ნათელია თუნდაც ჩვეულებრივი ამომრჩევლის ან მომხმარებლის თვალსაზრისით რამდენად ნათელია ის მეთოდოლოგია, ანუ მარტივიანი თუნდაც აღწერილი მეთოდოლოგია არის აუცილებლად ფორმულებით იყოს რაღაც გამოსახული, შესაძლებელია მარტივიანითაც აიხსნას მეთოდოლოგია, რამდენად გასაგებია და რამდენად აძლევს მას ამომრჩეველს იმის რწმენას, რომ ეს რაღაც სინამდვილეს შეესაბამება. ანუ კონკრეტულად თუ პუნქტებით ვისაუბრებთ, არის საარჩევნო კოდექსში კონკრეტულად გაწერილი, ასე ვთქვათ, კონკრეტული პუნქტები, რომელიც მიხედვითაც უნდა გამოქვეყნეს აუცილებლად თუნდაც exit poll-ი ან წინასაარჩევნო კვლევები და ეს კიდევ ცალკე თემაა, მიუხედავად იმისა, მედიას დრო შეზღუდული აქვს, თქვათ, კონკრეტულ სიტუაციაში და წამები უნდა მოიგოს, არა აქვს მნიშვნელობა, ის უნდა ითქვას აუცილებლად იმისაც, რომ აღარ იყოს შესული შეცდომაში არჩევნები. მოდით, რადგან ჩვენ საუბრობთ სოციოლოგიის შესახებ, კვლევების შესახებ, აუცილებლად მინდა ვუთხრათ ჩვენს მსმენელს, რა არის ამ კვლევების მთავარი მიზანი ამ შემთხვევაში? კვლევის მთავარი მოდით ორი მხარე, ან თუ ამომრჩევლებისთვის ან მომხმარებლებისთვის ჟღერდება გარკვეული ინფორმაცია, ხო, ამ შემთხვევაში ხო, იცით რა, ამ ნაწილზე თავ შევიკავებ, ნაკლებად ვისაუბრებ, მაგრამ კონკრეტულად დამკვეთებისთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მინდა დაგარწმუნოთ, ანუ ძალიან ბევრი კვლევა ტარდება ჩვენს ქვეყანაშიც, როდესაც იღებენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, ანუ წინასწარი კვლევები არის საფუძველი იმისა, რომ კონკრეტულმა პოლიტიკოსებმა თუნდაც დააკორექტირონ ის ხაზი თუ როგორ კომუნიკაციობენ ისინი ამომრჩეველთან. თავარ გზავნილებს ისინი იღებენ ამ შემთხვევაში მოსახლეობისგან. თუ მოსახლეობა კვლევის დროს იტყვის რაღაცა მიმართულებით. ხო, კვლევის დროს ძალიან კარგი თემა აღნიშნეთ თქვენ, რომ როდესაც მონაწილეობს ჩვეულებრივი მოსახლეობა, ასე ვთქვათ, ამ გამოკითხვაში, მათ გულწრფელობას გარკვეულად დიდი მნიშვნელობა აქვს საბოლოო შედეგებზე, იმიტომ რომ მათი აზრი, მათი, ასე ვთქვათ, თუნდაც პრეტენზიები, თუნდაც სხვადასხვა საკითხებზე მათი მოსაზრებები მიდის საბოლოოდ ამ ჩვენს პოლიტიკოსებამდე და ისინი იძულებული არიან, მოდით ესე ვთქვათ, მინიმუმ უსმენენ ამას და ამას მე გარწმუნებთ, რომ ამ მონაცემს უსმენენ ისინი. მეორე თემაა თუ რას აჟღერებენ, ასე ვთქვათ, როგორ საუბრობენ მომხმარებლებთან, მაგრამ ამომრჩეველთან, მაგრამ ამას უსმენენ. ვიდრე რეკლამაზე გავთ აუცილებლად მინდა გითხოთ სანდოობაზე, რადგან საუბრობთ, თქვათ, რამდენად არის დაცული პირადი უსაფრთხოება ამ შემთხვევაში ამომრჩევლების, ხშირად არის ხოლმე რომ უჭირთ პასუხისგაცემა და ხوار შეიძლება ესეც მიეწეროს, ანუ ანონიმურობა რამდენად არის კვლევის დროს დაცული მოსახლეობის. ხშირად არის ხოლმე ესეც ალბათ ერთ-ერთი ფაქტორი. დიახ, ანუ ანონიმურობა დაცული უნდა იყოს, მე შემიძლია ვისანაც შეხება კონკრეტულად იმათ მაგალითზე გითხრათ, რომ ჩვენ არასდროს არ ქონია შემთხვევა
ძალიან დიდი წილი უჭირავს იმ კომპანიას, ასე ვთქვათ, ბაზარზე და არასდროს არ მქონია შემთხვევა, რომ მომხმარებელთან, ასე ვთქვათ, პერსონალური მონაცემის გაცემასთან მიმართებაში რაიმე პრეტენზია ყოფილიყოს, არც ერთი შემთხვევა არ მახსენდება ამაზე, რაც იმის დასტურია, რომ ამ შემთხვევაში არ გვაქვს პრობლემა ამ თვალსაზრისით, ანუ რაღაც კონკრეტული ქმედებები, ღონისძიებები არ ტარდება, რომელიც უსაფრთხოებას არღვევს. ანუ მომრჩევლის შიში რომ ჩემი პასუხი შეიძლება ჩემსავე საწინააღმდეგოდ იქნას გამოყენებული. ხო, ეს გამორიცხულია. მე ვერ წარმომიდგენია, ხო, არა. გასაგებია, ჩვენ საუბრობთ დღეს არჩევნები და სოციოლოგია, ამასთან მიმართებაში სოციოლოგიური კვლევების შესახებ. გაიცემის სტუმარი გახლავთ ლაშა ბოკუჩავა, ეისითის წარმომადგენელი კვლევთი კომპანიისა. მოდით სულ რამდენიმე წუთში მოკლეს სარეკლამო ჭრის შემდეგ განვაგრძოთ საუბარი თემაზე. მადლობა რომ გვისმენთ. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე ნინი ხუგაშვილთან ერთად. დამშვიდობისა მოგესალმებით კიდევ ერთხელ ვინც სწორედ ახლა შემოგვიერთდით. მე შეგახსენებთ რომ წინასაარჩევნო სოციოლოგიური კვლევების როლისა და მთავარი დანიშნულების შესახებ საუბრობთ და ამ კვლევების მოსალოდნელ გავლენებზე, ასე ვთქვათ, ამომრჩეველზე, რას უნდა მიაქციოს მოსახლეობამ ყურადღება სოციოლოგიურ კვლევებში, რომ ერთგვარად არ გახდეს, ვთქვათ, მანიპულაციის საგანი თავად და მსხვერპლი. ამ შესახებ ლაშა ბოკუჩავა, ეისითის მონაცემთა ანალიზისა და სტატისტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი საუბრობს დღეს. კიდევ ერთხელ მადლობა ლაშა სტუდიაში მოგბრძანებისთვის. ეს არის თემა, რომელზეც ჩვენ დავუკავშირდით გარკვეულ ჯგუფს სოციოლოგებისა და უარი თქვეს ეთერში საუბარზე ამ თემასთან დაკავშირებით. როგორ ფიქრობთ, რატომ გაურბიან სოციოლოგები ამ თემაზე საუბარს? რა შეიძლება იყოს პრობლემა? დიახ, პრინციპში თვითონ პოლიტიკური გარემო ისეთი არის, რომ თუ დაუშვებთ იმ გარემოებას, რომ შესაძლოა მონაცემები გახდეს მანიპულაციის საგანი, სწორედ ეს ხდება შემდეგ მიზეზი, რატომაც პოტენციური ადრესატი ამ მანიპულაციის, ან თუნდაც ნეიტრალური ორგანიზაცია ძალიან უჭირს ამ თემებზე საუბარენ. თუნდაც იმის მტკიცება, რომ იცი რა ყველაფერი რიგზია აქ და რა ის ნამდვილია ეს მონაცემი. ის ამის მტკიცებაც კი ხშირად რთული არის. ამიტომაც ვფიქრობ, რომ ხშირად სწორედ ამ მიზეზით გაურბიან ჩართული მხარები კვლევით კომპანიები, თუმცა პროფესიულ ჭრილს თუ ვისაუბრებთ, მე ვფიქრობ, პირიქით ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ძალიან საინტერესო იქნება თქვათ, თუნდაც სხვადასხვა კომპანიის საქართველოში მოღვაწე კვლევითი კომპანიების წარმომადგენლების ერთ სივრცეში საუბარი ამ თემაზე, იმიტომ რომ ჩვენ მედიის მიღმა გვაქვს გარკვეული შეხება ერთმანეთთან, პროფესიულ დონეზე ცვლით გარკვეული ინფორმაციის, რაღაცები გვაწუხებს, ასე ვთქვათ. მონებრივია, მაგრამ მაინც საინტერესო, როდესაც მამათვენ პოლიტიკური პარტიის ან საპრეზიდენტო კანდიდატის ვთქვათ, რაცა ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევებს ვისმენთ ხოლმე, პირველი ვინ ჩაატარა ეს კვლევა? თქვენ აღნიშნეთ, რომ ვინ ატარებს კვლევას და სანდოობის ნიშანი, ვთქვათ, ამ შემთხვევაში არის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ როგორ შეგვიძლია, ვთქვათ, მე როგორც ამომრჩეველმა რაღაცნაირად მოვახერხო, რომ ავირიდო თავიდან, ანუ არ გავხდე მანიპულაციის საგანი. ჩვენ ვისაუბრეთ გაცემის პირველ ნაწილში და ვინც ახლა შემოგვიერთებოდით, მათთვისაც განმარტოთ, ანუ რა არის მთავარი მიზანი არჩევნების პერიოდში ჩატარებული კვლევისა, ალბათ ის, რომ როგორც ვთქვათ, დამკვეთმა ამ შემთხვევაში რომელიმე პოლიტიკურმა ორგანიზაციამ ამ კანდიდატმა მიიღოს მაქსიმალურად ობიექტური სურათი მოსახლეობის განწყობის შესახებ, ასევე მოსახლეობაც იგებს ხოლმე წინასწარ რეიტინგების შესახებ ინფორმაციას და რამდენად ახდენს ხოლმე გავლენას ეს მის გადაწყვეტილებაზე, როდესაც უკვე ვიგებ, რომ რომელიმე კონკრეტულ პარტიას აქვს 52% ან 70% ან 20% შესაძლებელია, რომ დაკორექტირდეს, როგორი ყოფილა, ვთქვათ, თქვენ შემთხვევაში გამოცდილება. იცით რა, მე უშუალოდ ამომრჩეველს ურჩევ, რომ საკუთარი გონებით მიუდგეს პირველ რიგში არჩევანს და მოусმინოს უშუალოდ თითოეულ კანდიდატს პირდაპირ როგორ საუბრობენ, რას პირდებიან, ან მის უკან რა დგას, როგორი გუნდი დგას და ასე შემდეგ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში რაც არ უნდა, ასე ვთქვათ, არ გაჩნდეს კითხვები კვლევის მიმართ, რომ ის არის თუ არა მანიპულაციის საგანი, ნებისმიერ შემთხვევაში იქნება გარკვეული კატეგორია ადამიანების, რომელსაც ღრმად წამს, რომ კონკრეტულ კანდიდატს უჭერს მხარს და მას არც უნდა დაუშვას, რომ მისი კანდიდატი შეიძლება, ვთქვათ, აგებდეს არჩევნებში. აქედან გამომდინარე, ყოველთვის არსებობს გარკვეული სუბიექტიური ფაქტორები, თუნდაც მომხმარებლის ამომრჩევლის მხრიდან.
საკუთარ გონებას ენდონ არჩევანის დროს ეს თავარი ეს არის. ცდომილება არის მიღებული და დაშვებული ვთქვათ ნორმა ამ შემთხვევაში ხო? წინასაარჩევნო ჩატარებული კვლევის რაც არ უნდა მასშტაბური იყოს არჩევნებზე გამოვლენილი შედეგის ვთქვათ საბრძანეთ. ამიტომ საინტერესოა ვთქვათ თქვენ ნაწილობრივ აღნიშნეთ, მაგრამ მაინც რომ განსაზღვროთ რა ფაქტორები თამაშობენ ხოლმე ძირითადად ამ ცდომილებაში მთავარ როლს. ასევე რა უშლით ადამიანებს ხელს რომ გულწრფელად თქვან საკუთარი ვთქვათ გადაწყვეტილების შესახებ და როგორ ფიქრობთ რატომ არის ხოლმე რომ ამომრჩეველი ამბობს ერთს ან თავს იკავოს პასუხისგან და შემდგომ უკვე პირად სივრცეში სადაც მას არავინ უყურებს შესაძლებელი არჩევანი იყოს განსხვავებული. რამეს უკავშირებთ სოციოლოგები კონკრეტულად რას უკავშირებთ ამას? კი ბატონო ეს ფენომენი ნამდვილად არსებობს და გაგიმხელთ პატარა საიდუმლოს ასე ვთქვათ რომ კონკრეტულად ანუ ადამიანები ოპოზიციურად განწყობილი ადამიანები უფრო ორიენტირებულები არიან რომ დამალონ თავიანთი არჩევნები როგორც წესი და ეს ძირითადად განპირობებულია იმ ფსიქოლოგიური ფაქტორით რომ მათი არჩევანი შესაძლოა არ იყოს პოპულარული ასე ვთქვათ ანუ აქედან გამომდინარე ერთ-ერთი ფაქტორი თუმცა ეს არ არის ერთ-ერთი ფაქტორი ანუ გარკვეული ფაქტორები მუშაობს ასე ვთქვათ გადაუწყვეტელი ადამიანების ანალიზს როდესაც ვაკეთებთ გარკვეული ფაქტორები მუშაობს ოპოზიციის სასარგებლოდ გარკვეული ფაქტორები მუშაობს პოზიციის სასარგებლოდ საბოლოოდ როდესაც საუბარი არის ცდომილებაზე და ცდომილებამდე მივდივართ ხომ ანუ მკვლევარების მთავარი ამოცანა არის ის რომ ეს ფაქტორები ისე შეისწავლონ და გამოიცნონ ასე ვთქვათ გამოცნობა არ იგულისხმება რომ მე რაღაც ასე ვთქვათ ვითამაში და ისე გამოვიცანი აქ საუბარი არის ანუ აკადემიურად სტატისტიკურად დასაბუთებული მეთოდებით მოვახდინოთ სწორი ინტერპრეტაცია გადაუწყვეტელების და უარსვინს გვეუბნება მოტივაციები არსებობს ბუნებრივია თუმცა იგივე მოტივაცია შეიძლება არსებობდეს პირიქითაც ანუ შესაძლოა ვთქვათ გარკვეული ღირებულებათა განსხვავების გამო მე არ უჭერდე თუნდაც არ ვიცი თუნდაც სახელმწიფო კანდიდატს მხარს ანუ ესეც შეიძლება არსებობდეს ანუ კონკრეტულად და თავდაცვის ინსტინქტი მუშაობს ამ დროს და არ ვამბობ დღეს ხო ფსიქოლოგიური ფაქტორი მუშაობს ნამდვილად როდესაც მე არ მსურს გავთქვა ის რაც შეიძლება არ იყოს პოპულარული მიხდით ეს არის ერთ-ერთი ფსიქოლოგიური ფაქტორი რომელიც სხვადასხვა ვთქვათ მიზეზებს მოიაზრებს კიდე თუმცა საინტერესოა ვთქვათ დაახლოებით რა წილი არის ხოლმე გადაუწყვეტელი ამომრჩევლისა როგორც ეს დაახლოებით აი პროცენტულობაში რომ გამოვსახოთ ჩვენს რეალობაში ეს საკმაოდ მაღალი არის ან თუ დავაჯამებთ ვისაც არ გადაუწყვეტი ან არ შემოხაზავდა ამავდროულად ვისაც უარს ამბობს პასუხზე ეს ხშირად 40%-ზე მაღლა ადის 40-45 ძალიან ბევრია მე მიხდით სწორედ თქვენთვის არის რაღაც რთული ამბავი ხო ძალიან სოციოლოგებისთვის რთული ამბავია სწორედ ამიტომ არის როდესაც ჩვენ თქვათ თუნდაც ამ მიმართულებით გარკვეულ ტრენინგებს გეგმავთ და ასე შემდეგ ხო ანუ ჩვენ თავისთავად ისეთ მოცემულობაში ვართ მკვლევარები რომ ამ მიზეზის გამო ჩვენ გვიწევს ძალიან ბევრი ასე თქვათ ფიქრი იმაზე თუ როგორ მოვახდინოთ სწორად ინტერპრეტაცია ამ მონაცემების და ამას თუ დაემატება კიდევ გარე ფაქტორები წარმოგიდგენიათ ალბათ ერთი ძალიან საინტერესო ჩვენ ასევე გადავწყვიტეთ რომ აი ეს ტრენინგებს როდესაც ვეხები გადავწყვიტეთ რომ კონკრეტული ტრენინგის ფორმატებში გავაკეთოთ სიმულაციური ასე ვთქვათ არჩევნები სიმულაციური ვთქვათ exit poll-ი თუნდაც რომლის ფარგლებშიც ვინც ესწრება ამ ტრენინგებს თვალნათლივ დაინახავენ რა არის სუბიექტური და ობიექტური ფაქტორები თუნდაც იქვე როდესაც არის არ ვიცები 40%-ზე მეტი ვთქვათ ხო ან გადაუწყვეტია ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება ჩვენ გამოვიცნოთ სწორად რეალური შედეგი ხო ეს ძალიან საინტერესო პროცესია როგორ შეიძლება რომ გამოვიცნოთ სწორად რეალური შედეგი ერთ-ერთი მიზეზი თუ რა მოდით ესე ვისაუბროთ თქვათ exit poll-ზე ავიღოთ და ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული წერტილი რომელიც არის იმიტომ რომ გვაქვს გადამოწმების საშუალება exit poll-ი ჩატარდა CSCO თავის მონაცემებს დადებს ხომ ანუ იმისათვის რომ ჩვენ მოვახდინოთ სწორად განსაზღვრა და ალოკაცია ასე ვთქვათ კონკრეტული კანდიდატებზე არ ვიცების და გადაუწყვეტია ვისაც არ გადაუწყვეტია იმ ადამიანების ვიყენებთ წინასაარჩევნო კვლევებს ესაა ერთ-ერთი წყარო ასევე არის ასევე წყარო არის წინაარჩევნები როდესაც ჩვენ ვიცით თქვათ როგორ იცით როგორ უბნების მიხედვით ოლქების მიხედვით ვიცით როგორ ნაწილდებოდა არჩევანი ამომრჩევლების
და უშუალოდ exit poll-ის დღესაც არსებობს გარკვეული კრიტერიუმები, რომელსაც ვაკვირდებით, ასე თქვა, თუნდაც აქტიობა, უბნების მიხედვით, თუნდაც სქესით და ასაკით განაწილება კონკრეტული ამომრჩევლების და ასე შემდეგ. ბუნებრივია კომბინაცია თუ როგორ შეიძლება გამოვიცნოთ ეს ასე თქვა კონკრეტული არჩევანი ადამიანების ეს კონკრეტულ კომპანიებს აქვს თავიანთი მეთოდოლოგიები შემუშავებული და პრინციპში ის კომპანია რომელიც უკეთესად შეიმუშავა ეს მეთოდოლოგია მათი კონკურენტული პირატესობა არის დანარჩენ კომპანიებთან ეს ცხადია ხო ანუ მოდით რომ წარმოვიდგინოთ მოსახლეობისთვის ძალიან ხშირად როდესაც ქვეყნდება თქვათ წინასაარჩევნო პერიოდში როგორც exit poll-ები ასევე შედეგები ჩემს გარშემო ძალიან ბევრს უთქვამს რომ საიდან მიიღეს ეს შედეგი როცა მე არავსოდეს არ გამოვუკითხავ არავის თქვათ ხო შესაბამისად ჩნდება ხოლმე გარკვეულწილად უნდობლობის განცდა, თუმცა მეთოდოლოგიას თუ გადავხედავთ, ვისაც აქვს თქვა შეხება, ხო? აქ არის კონკრეტულად რაღაცა ბიჯების მიხედვით გადაწყვეტილებები, ვის უნდა გითხონ, ვის არა. მოდით, დავანახოთ თქვენი სამუშაო ამომრჩეველს, როგორ მუშაობთ. თქვა იმისთვის, რომ თუნდაც თქვა სოციოლოგებსაც არ შეგექმნათ გარკვეული ტიპის პრობლემები და ასევე ამომრჩეველმა ზუსტად იცოდეს, რას ემსახურება მისი პასუხი ამ დროს. კი ბატონო, ანუ ყველაფერი დაფუძნებული არის შემთხვევითობაზე. ანუ მთელი არსი სტატისტიკის და კვლევების exit poll-ების შემთხვევაზე რომ ვისაუბროთ, ხო? exit poll-ების შემთხვევაშიც და ჩვეულებრივად ჩატარებულ წინასაარჩევნოებშიც რო ვისაუბროთ, ანუ არის ყველაფერი დაფუძნებული შემთხვევითობაზე. ანუ წარმოიდგინეთ, იმისათვის რომ ჩვენ კონკრეტულ ამომრჩეველს მივწვდეთ თუნდაც exit poll-ის დროს, გამოვიკითხოთ კონკრეტული ადამიანი, გადის ძალიან ბევრ პროცედურას, რომ ის შემთხვევითად იყოს შერჩეული. ანუ მაგალითად, პირველ რიგში შემთხვევითად შეირჩევა კონკრეტული ოლქი ან უბანი პირობითად. ამ უბანზე შერჩევის შემდეგ შეირჩევა კონკრეტული არეალი, სადაც შეიძლება ყველაზე დიდი ნაკადი მოხვდეს ადამიანების გამოსვლელები კონკრეტული უბნიდან პირობითად. ამის შემდეგ ხდება დაახლოებით აქტივობის შეფასება და ამის საფუძველზე ეგრეთ წოდებული ბიჯის შემუშავება, რომლის მიხედვითაც ყოველი რაღაც ბიჯით გამოიკითხება ადამიანები. ანუ ყოველი მესამე, ყოველი მეხუთე ამას გულისხმობს. კი, ამას გულისხმობს, თუმცა ამ ბიჯის განსაზღვრასაც აქვს თავისი წესი, მეთოდი და ამასაც ანუ საბოლოოდ კონკრეტული ადამიანი როდესაც შეირჩევა ის ხდება მაქსიმალურად შემთხვევითად ამ კონკრეტულ შერჩევაში, მაგრამ მეორეს მხრივ არსებობს ასე ვთქვათ სტატისტიკური თეორია, რომელმაც ზუსტად იცის თუ შემთხვევითად მე განვახორციელებ შერჩევას, ამ შემთხვევაში რა არის რაოდენობა საჭირო იმისათვის რომ მივიღოთ თუნდაც 3%-იანი ცნობილება 4-იანი, 2-იანი და ასე შემდეგ. მთელი არსი სტატისტიკის და კვლევის ეფუძნება ამ შემთხვევითობას. ვინ და რატომ იყენებს exit poll-ებს, როდესაც ვიცით რომ რამდენიმე საათში ცენტრალური საარჩევნო კომისია კონკრეტულ ვთქვათ შედეგს ზუსტ დაგვიდებს და ამ დროს exit poll-ები საკმაოდ ძვირადღირებული პროდუქტია ნებისმიერი არც როგორც ვთქვათ ამ შემთხვევაში კანდიდატისთვის ასევე კომპანიისთვის და ასე შემდეგ ვთქვათ რა ძირითადი დანიშნულება აქვს ამას მინდა რომ მიპასუხოთ გულწრფელად ხო იცით რა ამაზე ძალიან ბევრი თეორია არსებობს მათ შორის კონსპირაციული თეორიებიც თუმცა გითხარით კონსპირაციებს ამ შემთხვევაში ვცნობთ ეს არის შემთხვევა როდესაც მართლა ძალიან აინტერესებს ეს ფაქტორი არის რომ სიტყვაზე არჩევნების შედეგებამდე გარკვეული შერბილება მოხდეს ანუ მე უფრო პოზიტივიდან ვისაუბრებ ამ ყველაფერს ანუ გარკვეულად შერბილება მოხდეს იმ შედეგების რომელიც შეიძლება დადგეს თუნდაც რამოდენიმე დღის შემდეგ ანუ წინასწარ exit poll-ის შედეგებით ასე ვთქვათ ხო ანუ ამავდროულად გარდა ამისა ეს არის გარკვეულწილად მონიტორინგის ანუ სამოქალაქო ასე ვთქვათ საზოგადოების მხრიდან მონიტორინგის საგანიც იმიტომ რომ თუ სიტყვაზე ერთადერთი წყარო იქნებოდა და ის იქნებოდა CESCO ამ შემთხვევაში შეიძლება გაჩენილიყო გარკვეული კითხვები პირობითად თავად CESCO-თან მიმართებაში ხო თავად CESCO-თან მიმართებაშიც კი ანუ როდესაც ერთადერთი წყაროდან ჟღერდება კონკრეტული მონაცემები და არ არსებობს სხვა ალტერნატიული საშუალება მექანიზმი რომელთაც შესაძლებელია გადამოწმდეს ასე ვთქვათ ეს შედეგი ეს თავისთავად შეიცავს იმ საფრთხეს რომ შესაძლოა ყოველთვის მოექცეს ვთქვათ სახელმწიფო ასე ვთქვათ ბერკეტებს ქვეშ ეს რაც არ უნდა ვისაუბროთ რომ დამოუკიდებელია და ასე შემდეგ ყოველთვის არსებობს ამის რისკი ძალაუფლება მოკლედ ქმნის გარკვეულ რისკებს რამდენად გქონდათ ერთგვარი შემზადება შერბილება გითხარით მივიღებთ ამას როგორც ვთქვათ გზავნილებად მაგრამ ასე ვთქვათ რამდენად გქონიათ ვთქვათ გამოცდილება რომ წინა დღეს თუნდაც ჩატარებული რაღაცა შედეგი სხვა საჩვენებს და exit poll-ის სხვა საჩვენებს და რეალური შედეგი არის განსხვავებული exit poll-ები რამდენად ახდენს გავლენას ამომრჩევლის გადაწყვეტილებაზე უშუალოდ არჩევნების დღეს
თქვენ ახსენეთ ძალიან დიდი პროცენტი, 40% ძალიან ბევრია. რეალურად გადაუწყვეტელი ამომრჩევლისა და სწორედ ამიტომ არის ერთ-ერთი იარაღი, თქვათ გავლენა მოახდინოს ამომრჩეველს გადაწყვეტილებაზე, მეც პრობლემა. როდესაც exit polls-ზე საუბრობთ, იმ დროს უკვე არჩევანი გაკეთებული აქვს და ვერ ახდენს თუმცა სხვა რომელიც ჯერ არ მოსულა, თქვათ არჩევნებზე. თავარი არსი ის არის, რომ exit polls-ებს არჩევნების დასრულებამდე არ აცხადებენ. კი ბატონო, სწორედ როგორც კი დასრულდება, მას შემდგომ უკვე შესაძლებელია 8 საათის შემდეგ უკვე შესაძლებელია რომ გაჟღერდეს. ეს გავლენას ვერ ახდენს. თუმცა იცით რა არის? როდესაც ახლოს არის თქვათ, მაგალითად 50% უნდა გადაილახოს. ხომ? პირველი ტური იქნება თუ მეორე ტური იქნება. რაც უფრო რეალობა თუ არის ესეთი, რომ 51% შეიძლება კონდეს რომელიღაც ერთ კანდიდატს, ან თუნდაც 50.5, ხომ? როდესაც ჩვენ exit polls ვატარებთ, წარმოიდგინეთ, გამოვიცნოთ, რომ ის არის 50.5%. ამას აქვს თავისი გარკვეული რისკები, იმიტომ რომ შესაძლებელია რომ ეს შევცდე კვლევიდან გამომდინარე წმინდად და თქვა 59 და ამ დროს სულ სხვა შედეგი დაწყდეს. და იყოს გადამწყვეტი ამ შემთხვევაში. და ამ შემთხვევაში იყოს გადამწყვეტი, ამიტომ არის ესეთი მნიშვნელოვანი თემა. კი ბატონო, ბოლოს და დავასრულოთ ამით საუბარი, მთავარ შეკითხვაზე გავცეთ პასუხი, რა უნდა მიაქციოს მოსახლეობამ ყურადღება იმისთვის, რომ არ გახდეს ერთგვარი მანიპულაციის მსხვერპლი. ჩვენ ვადასტურებთ, რომ სოციოლოგიურ კვლევებს სხვადასხვა ტიპის გამოყენება აქვს, როგორც დამკვეთისთვის, ასევე თავად მოსახლეობისთვის, ასევე ვთქვათ განმახორციელებელი კომპანიისთვის. ამიტომ მოდით ძალიან მოკლედ გითხარით და დავასრულოთ ამით საუბარი, რას უნდა მიაქციოს მოსახლეობამ ყურადღება. პირველი და აუცილებელი ერთხელ ვახსენე უკვე ეს არის თავის გონებას დაეყნოს პირველ რიგში, ეს ამთავარი ასე ვთქვათ. თუ ის ხედავს ამომრჩეველი რომ არის რისკები კვლევის შედეგებით მანიპულაციის და იდება ორი აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული შედეგი, სიმართლე სადღაც შუაშია. ასე ვთქვათ. ხო? ამის ეჭვი თუ არსებობს და მეც გამჩენია ეს ეჭვი ბუნებრივია, როდესაც რაღაცებს ვისმენ თქვათ, ხო? ესაა მთავარი. მეორე და მნიშვნელოვანი თუ პროფესიული თვალსაზრისით შევხედავთ, არის ის, რომ აუცილებელია კვლევის გამოქვეყნების დროს იყოს ყველა ის ასპექტი მეთოდოლოგიური დაცული და გაჟღერებული, მონაცემთა გავრცელების თვალსაზრისით სტანდარტებით იყოს გავრცელებული ეს ინფორმაცია. ამიტომ როდესაც მიიღებთ ინფორმაციას, აუცილებლად შეეცადეთ გადამოწმება სხვადასხვა მიმართულებით, ვინ არის განმახორციელებელი, ვინ არის დამკვეთი და ასე შემდეგ. უღრმესი მადლობა ლაშა ბოკუჩავა, ეისითის მონაცემთა ანალიზისა და სტატისტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი საუბრობდა დღის არხზე სოციოლოგიური კვლევების როლსა და გავლენაზე. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ. ეს არის დღის არხი რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად.